გამარჯობა, ეთერში დღის სტუმარია მეთე ადეიშვილია. საქართველო ტრაგედიიდან ტრაგედიამდე. 4 გარდაცვლილი და 5 დაკარგული იმერეთში, სოფელ ნერგეეთში, სადაც მეცხერმა 4 საცხოვრებელი სახლი დამარხა წუხელ. ეძებენ მცირეწლოვანებს, 15 წლის ტყუპებს, 20 წლის სტუდენტს. ოჯახის წევრები ერთმანეთს ვერ პოულობენ. Sopeli მეწყერსაში ზონაში ყოფილა და ამის შესახებ მოსახლეობამ არაფერი იცოდა. Გუშინკი ზვალმა ქედაში 2 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. Სამწუხაროდ, როგორც ჩანს, შოვის ტრაგედიამ ხელისუფლებას არაფერი ასწავლა. Არც წინასწარი შეტყობინებების სისტემა დამონტაჟდა, როგორც ეს დაპირება იყო მოცემული, რომ მეწყერს მოსახლეობა გაარიდონ და ვერც გარემოს ეროვნული სააგენტოს გაფრთხილებას ითვალისწინებს ქართული ოცნება და მისი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა. Როგორც ირკვევა, ბაღდათის და ქედის სოფლებში, სადაც მეწყერმა ადამიანები მოკლა, საფრთხეები პროგნოზირებული იყო. Იმ სოფლებს შორის, რომლებიც მოსახლეობისთვის სტიქიის ზონად არის მონიშნული, დასახელებულია სოფელი ნერგეეთით, სადაც 7 თებერვალს სტიქია. Როგორც უკვე ვიცით, 4 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, 5 კი ეძებენ. Документис танахмат Багдадის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ფართოდ გავრცელებული საშიში გეოლოგიური პროცესები საფრთხეს უქმნის როგორც საცხოვრებელ სახლებს, მოსახლეობას, ისე სამეურნეო ნაკვეთებს და ინფრასტრუქტურულ ობიექტებს. Ასევე განსაკუთრებით დაძაბულ უბნად არის შეფასებული ქედის მუნიციპალიტეტის ის სოფელი წონორიასი, სადაც 6 თებერვალს მეწყერმა 95 წლის თემურ ბარამიძე იმსხვერპლა. Წინასწარი შეტყობინების სისტემებზე გუშინ ხატია დეკანოიძემ სამთავრობო მოსმენებზე შეკითხვის დასმა სცადა. Მოდით მოვისმინოთ, როგორია ხელისუფლების დამოკიდებულება შოვის ტრაგედიის შემდეგ წინასწარი შეტყობინების სისტემაზე. Ბატონი დავითაშვილი 2020 წელს თუ არ ვცდები ამბობდა 2-3 წელიწადში საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ადრეული გაფრთხილების გამართული სისტემა გვექნება. Ამ სისტემებით მივიღებთ ინფორმაციას, რომელიც პრევენციის ღონისძიებისთვის იქნება აუცილებელი. თქვა ჯერ კიდევ თქვენ ბატონ ბადომალევანმა თქვა ეს ჭუბერის ხეობაში მომხდარი სტიქიის შემდეგ. Ამის შემდეგ, ესე იგი 2016-20 წლის გეგმა, როდესაც იყო გარემოს დაცვის, ეს გეგმა ითვალისწინებდა, რომ ყველგან უნდა ყოფილიყო 23 წელი. ბატონ დავით, დავასრულებ. ვერ დავასრულებ. როგორ ვერ დავასრულებ, ეხლა რას ნიშნავს? ვერ დავასრულებ. Არა, დავასრულებ. არა, გასაგებია პათოსი რა. არა, პათოსი, რას ნიშნავს პათოსი? მე კითხავს თავ, იმიტომ რომ თქვა რომ კარგი ინფორმაცია გააჟღერა მინისტრმა. ადრე მონიტორინგზე, მაგრამ რას ქვია ვერ დავასრულებ? ვერ გადავაცილებ დროს, იმიტომ რომ როგორ დრო გადავაცილე ეხლა მართლა ის ხო არის რამე რეისი ან მარათონი? სხვაო, შეკითხვა. გასვით უკვე და ჩაიწერე დროში. ამიტომ მე ვაი შეკითხვის დასმის და დასრულების შესაძლებლობაც არ მისცეს ისეთი ტრაგედიის შესახებ ხატია დეკანოიძეს ტრაგედიის შესახებ რომელსაც 33 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა ოფიციალურად, თუმცა ის 2 გარდაცვლილი პოლიციელიც და სამხედროც, რომლებიც სამძებრო სამუშაოებში იღებდნენ მონაწილეობას, ჩვენ შეგვიძლია შოვის ტრაგედიის მსხვერპლება ჩავთვალოთ. 35 ადამიანი ემსხვერპლა შოვის ტრაგედიას და წინასწარი შეტყობინების სისტემაზე კითხვის დასმის და დასრულების შესაძლებლობაც არ მისცეს ხატია დეკანოიძეს გუშინ პარლამენტში. ჩვენ ხატიას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, მანამდე კი მინდა გადაცემაში ასევე ვისაუბროთ სალომე ზურაბიშვილის წლიურ მოხსენებასა და იმ ინიციატივებზე, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა გაავრცელა. საქართველოს ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად სალომე ზურაბიშვილთან კონსულტაციები უკვე დაიწყო, ოპოზიციურმა პარტიებმა უკვე დაიწყეს მისვლა ორბელიანის სასახლეში. მთელი ოპოზიციური სპექტრისთვის შეიძლება ითქვას მისაღები აღმოჩნდა პრეზიდენტის ინიციატივა გიორგი გახარიას და ევროპული საქართველოს გარდა. ხელისუფლებამ კი სალომე ზურაბიშვილის იდეის ნათელაშვილის ფანჩატურის ევრორემონტად მონათლას სცადა. არანაირი ნათელაშვილის ფანჩატურის მსგავსი არ იქნება პრეზიდენტის ინიციატივაში საუბარია არა პარტიების გაერთიანებაზე, არამედ ქვეყნის ევროპული მომავლის წინაშე ერთობაზე, თქვა შეხვედრიდან გამოსულმა და მოუკიდებელმა დეპუტატმა თეონა აქუბარდიამ. ინიციატივას რა თქმა უნდა, როგორც მოსალოდნელი იყო, არ შეუერთდა ქართული ოცნება. ორბელიანის სასახლე კი უკვე დატოვეს ოპოზიციის სხვადასხვა ლიდერებმა, მათ შორის იყვნენ პარტია ლელოს დამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. მოვისმინოთ მათი კომენტარები შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ და დავიწყოთ გადაცემა. ჩვენი სტუმრები იქნებიან, როგორც უკვე გითხარით, პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ხატია დეკანოიძეს, ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მოვა
საბაბუაძე ლელო საქართველოდან და ასევე დავით ბერძენიშვილთან შევა ფასებთ პოლიტიკურ მოვლენებს. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნებოდა სწორედ ამ გეგმის განხილვას და მომავალ ხედვას, თუ როგორ მოხდეს ქართველი ხალხის ეროვნული არჩევანის, ანუ ევროპული არჩევანის მიღწევა ძალიან მალე და ძალიან ეფექტურად. ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოს მართავს რუსული ხელისუფლება, რუსული მეთოდებით, რუსული ფულით. ამ ხელისუფლებას სათავეში უდგას ბიძინა ივანიშვილი, რომელიც კაპიტალს ეზიდება რუსეთიდან. ჩვენ ყველა იმ ქართველ პატრიოტთან ერთად, ვისაც უნდა ქვეყნის ნორმალური განვითარება, ვისაც უნდა, რომ ქვეყანაში არ იყოს კორუფცია, ვისაც უნდა, რომ განათლება იყოს მაღალ დონეზე, ვისაც უნდა, რომ ბევრი სამუშაო ადგილი იყოს, ვისაც უნდა, რომ ემიგრაცია დაბრუნდეს, ვისაც უნდა, რომ ევროპაში ნამდვილი ღირსეული წევრები გავხდეთ, რაც შეიძლება სწრაფად, ჩვენ ამას შევასრულებთ. ეს ინიციატივა ემსახურება იმას, რომ მოხდეს გაერთიანება პროევროპული, ესე იგი პროქართული ძალების, ძირითადი ქვეყნის მიზნის ირგვლივ, რას მდგომარეობა სიმაში, რომ ქვეყანამ შეიძლება სწრაფად მიაღწიოს იმას, რომ დაიწყოს გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები ევროკავშირთან. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ეს სწორედ არის ის ინიციატივა, რომელიც უპირისპირდება ქართველოს მცდელობას, რომ გახლიჩოს საზოგადოება. ვიცხებთ ჩვენს გადაცემას, პრეზიდენტ ზურაბიშვილის სიტყვა, რა ხდებოდა გუშინ პარლამენტში, რა ხდება დღეს და რა მოხდება, როცა ირაკლი ყობახიძის მოსმენა დაიწყება ფრაქციებში, ხელისუფლებამ სცადა თავის დღის წესრიგზე მოერგო მთელი ოპოზიცია და მთელი პოლიტიკური სისტემა, ნაცვლად ცალკე ფრაქციებთან შეხვედრისა. ირაკლი ყობახიძე გაერთიანებულად შეხვდება მთელს ოპოზიციას, რომელსაც ზოგი დაესწრება, ზოგი არა. ამაზეც ვისაუბრებთ ხატია დეკანოიძესთან, თუმცა ჯერ მინდა დამოუკიდებელ დეპუტატთან, ევროოპტიმისტების წარმომადგენელთან, უბრალოდ ხატია დეკანოიძესთან დავიწყოთ საუბარი იმ შეკითხვაზე, რომლის დასმაც მან სცადა გუშინ სამთავრობო მოსმენის დროს. ქალბატონ ხატია, მოგესწრა სალმებით, მადლობა ჩართვისთვის. თქვენ გაიხსენეთ ლევან დავითაშვილის პირობა წინასწარი შეტყობინების სისტემების დამონტაჟებასთან დაკავშირებით. მე კი მაყურებელს მინდა შევახსენო ეს პირობა, რომელიც 2018 წელს გასცა მინისტრმა დავითაშვილმა, ვიცე-პრემიერმა, და გავაგრძელოთ საუბარი როგორც პოლიტიკურ ასპექტებზე, ისე იმ ტრაგედიაზე, რომლის წინაშეც არის მთელი ქვეყანა ახლა. ზოგადად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს რთული პირობები გააჩნია ლანდშაფტური კუთხით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ მდინარეებზე, როგორიც არის ნენსკრა და სხვა მდინარეები, ჩვენ ქონდეს ადრეული გაფრთხილების გამართული სისტემა და ამ სისტემის ჩამოყალიბებას აკეთებს გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტრო. ეხლა წელს იწყება უკვე ასეთი სისტემის ჩამოყალიბება და 2-3 წლიან პერსპექტივაში საქართველოში მთლიანად იქნება გარემოს ნაწილში დაფარული სწრაფი შეტყობინების სადგურებით, რაც ძალიან ბევრ ინფორმაციას მოგვცემს და პრევენციის სისტემა აუცილებელია. დიახ, ქალბატონ ხატია, გისმენთ ყურადღებით. ეს იყო პირობა, ამის შემდეგ გარემოს დაცვის მინისტრი, ეკონომიკის მინისტრად და ვიცე-პრემიერად დააწინაურეს. ასე ხდება ყოველთვის, როცა საჯაროდ გაცემულ პირობას არღვევენ მინისტრები, ისინი ყოველთვის დაწინაურებულები ხდებიან მერე ქართული ოცნების მთავრობაში. ქალბატონ ხატია, მე იგივე შეკითხვის დასმას ვაპირებ. ახლა ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატი, უფრო ახალი როგორ ბატონ ყობახიძეა წარმოდგენილი, უმცირესობის ხტომა, ანუ ოპოზიციის ხტომა. და ზუსტად ეგ მაინტერესებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმას შემდეგ, რაც ესე მინდა, რომ საჯაროდ მიუსამწიფრო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც გამოიარა ეს უძიმესი ტრაგედია და დიდი იმედი გამოვთქვა, რომ იპოვიან ადამიანებს და წარმოუდგენელი ახლა ასე იმარხებიან ცოცხლად ადამიანები. ჩვენ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია და იმის მაგივრად, რომ მართლა იმაზე ვისაუბროთ, რა შეიძლება გაკეთდეს და ვიყვიროთ ყველამ ერთად, მე გუშინ შევეცადე, მეყვირა, რა ვიცი, მეჩუბა, ყველაფერი რაც ცადე, რაც შეიძლება, მაგრამ
ბოლომდე ჩემი ფორმულირება ვერ ჩამოვაყალიბე და ამაზე ესე იგი მინისტრი აქტაცებულიყო. კარგი ინფორმაციას აჟღერებდა, რაღაც ახალი მონიტორინგის სისტემებს ვამონტაჟებდა და 250-მდე პატარა მეტეოსადგურები იქნება, მაგრამ კი, მაგრამ 11 წელია მართლობაში არიან და 11 წელი ამ პირობას გასცემენ 2016 წლებში გეგმაში გარემოს დაცვის იქ იყო ჯერ კიდევ წარმოდგენილი გარემოს დაცვის სისტემების აი ამ მონიტორინგის ადრეული შეტყობინების სისტემის და უფრო მეცად გეტყვით ქალთონთია. აი ამ კონტექსტში არა ის რომ აი საერთოდ არ მაინტერესებს არც პარაზიტირება ამ ტრაგედიაზე და არც აი არ საუბრობთ იმაზე რომ მეცხერე არ უნდა მოხდეს. ჩვენ საუბრობთ წინასწარი შეტყობინების სისტემაზე, რომელიც პირობაც იყო გაცემული და რომელიც არსებობს იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეები გადაარჩინოს. ასე მუშაობს ის მთელ სოფლიოში და საქართველოში გაცემული პირობა არ შესრულდა. ხედავთ დაწინაურებულ მინისტრებს, პირობის გამცემ ადამიანებს და ამ დროს ტრაგედიიდან ტრაგედიამდე გვიწევს ხოვრება მთელს ქვეყანას. რა თქმა უნდა, ეს რომ აი ზუსტად ვიცი რომ ეხა შეიძლება იგივე გაიმეორონ და ამიტომ ხო პირიქით მე რაზე ვსაუბრობ, რომ თუ ეხლა გასცემთ ამ დაპირებას, ეხლა გაგახსენდათ რომ 250 მეტეოსადგური უნდა იყოს, მაშინ აქამდე სად იყავი? 11 წელი რომ მართავენ ამას დაავიწყდათ, მე მგონი და ეს არის ტრაგედია პირველ რიგში. კი, უფრო მეცად გეტყვით, ქალთონთა თქვენ ეთერში მაქვს ზუსტად ეს ნათქვამი თქვენთან შოვის ტრაგედიის შემდეგ, როდესაც არსებობს ადრეული შეტყობინების სისტემა, მაგრამ ადამიანებმა რა ქნან, მე როგორ მოიქცეს, რად გაიქცა ყარელში, დურუჯის ხეობაში, როგორც ჩემთვის არის ინფორმაცია, არის ადრეული შეტყობინების სისტემა, დგას, უდიდესი ხეობაა თქვენი თვით და საკმაოდ ისეთი აქტიური მდინარე და წყალდიდობით დამახასიათებელი მეწყრით, მაგრამ იქ მე რა ხდება, როგორ ატყობინებენ, სად ის მის ხმაური, განგაში როგორია, სად მირბის ხალხი, ანუ ესეთი რაღაცა გაწერი ილი ნიუანსები პრაქტიკულად არ არსებობს, ხელისუფლებას არ აქვს. ხო, ეხლა რაღაცა ყინვარწესს მოვიკვლევთ, ამბობს, აი მინისტრმა თქვა გუშინ ყიმეც არ, მე დარჩი სპეციალურად, აი არ ვიცი, მარტო ვიჯექი ბოლოს ღამის 11 საათამდე და სპეციალურად უსმინე ყველა მის პასუხს და იმიტომ რომ ეს ხო ეხებათ ადამიანებს. უფრო მეც კიდე, აი მაგალითად, როდესაც საუბრობ, მე ძალიან ბევრს თქვენი თვით რეალო მობილებზე საუბრობ, ხო, ანუ მუდმივად, რომ რეალო მობილები არ აქვს ჩვენს მოქალაქეებს და ვერ უზრუნველყოს მაშინაც ონშიც, ხო? ანუ ამბროლაუში იყო მხოლოდ. ეხლა კითხულობ, რამდენია რეალო მობილი? 15 რო იყიდეთ, საწავა, როგორ წავა? კიდე რამდენს აპირებთ? მაღალმთიან სროლის მიაწვით. ანუ ეს ვალდებულებები რომ აქვს, რატომ ავიწყლებათ? მე უბრალოდ ვერ ხვდები და ეხლა ეს ტრაგედია, ტრაგედია და კი, გაზაფხული არის უხმეწყერიანი, ჭარბიანი, რა თქმა უნდა, ამას შემსწავლელი ინსტიტუტები ამბობენ, ჯერ მხოლოდ თებერვალია და მეწყერ საშიში პერიოდი აწიწყება და გვახსოვს ჩვენს გაზაფხული ყოველთვის წყალმოვარდნებით და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე ანუ ბუნებრივი მოვლენები აქვს, სტიქიას მართლა ვერ აიცილებ თავიდან, მაგრამ აქ სხვა რამეზე ვსაუბრობთ, აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ 21 საუკუნეში ტექნოლოგიურ ეპოქაში არსებობს სისტემები, რომლებიც უზრუნველყოფენ ადამიანის სიცოცხლების გაფრთხილებას და მათ დაცვას, ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, თორემ გასაგებია რომ რაღაცა ბუნება მიძანებელია და სულაც მე მინდოდა ინფორმაცია მიმეღო, მე არა მარტო არამედ ადამიანებს, იმიტომ რომ საზოგადოების წინაშე არიან ანგარიშვალდებულები, ეს უნდა ესმოდეთ და სწორედ ეს შეკითხვა მინდა ეხლა დავსვა, როგორ წარმოუდგენიათ რომ პირობას გასცემენ 2013 წელს და შემდეგ არ სრულდება ეს პირობა და იგივე ბევრი მიმართულები, თავის მე ბევრი შეკითხვა მაქვს ეხლა თუ მოახერხე დასმა თქვენი ეთერის შემდეგ და ვფიქრობ რომ ეს არის ის რაც ჩვენ გვაინტერესებს ეხლა, მაგრამ ისედაც გასაგებია ყველაფერი, რომ არაფერი არ იცვლება ბიძინაევანიშვილი შე ბოქსნის ერთ ადამიანს და ანიშნავს მეორე ადამიანს, არაფერი კონტექსტი არ შეიცვლება, ქალთონთა ჩვენ ხო ვიცით ყველა შეთანხმებულები ვართ, ამას ჭირდება ხელისუფლების ცვლილება. და ზოგადად რომ გადავხედოთ, რას ეწირებიან ადამიანები ჩვენს ქვეყანაში, მართლა წარმოუდგენელი პასუხისმგებლობების მსხვერპლნი არიან ჩვენი თაობის, ჩემი შვილების, ჩვენი შვილების თაობის წევრები, იქ შეგვიძლია გავიხსენოთ რა ვიცი, კლუბებში არსებული მდგომარეობა, რომელიც რეგულაციაც არ არსებობს, ახლა ნახეთ ჰაერობუშტის ჩამოვარდნის შედეგად დაღუპულია სამი ადამიანი, რომელიც ჩვენ ჟურნალისტების ოჯახის შინაგანი ასევე მე მითხრა კლუბზე, კლუბებზე, ხა კლუბები რა არაფერი, სატრანზიტო ქვეყანა ვართ და რა ვქნათ, ასე გეკეთე ფსიქოტროპიულ და თქვათ ნარკოტიკებზე, კლუბურ ნარკოტიკებზე, მე ფენტანილზე მქონდა ყურადღება გამახვილებული, თქვენ ცით რომ ხა მე კრიმინალური იუსტიციაში მუშაობდი ძალიან დიდი ხანი და მე მომიგო რომ ჩვენთვის ესო ვიცითო გამოწვევაო,
მე არ ვიციო ესე არაფერი განსაკუთრებული ხალხი მობძანდით თუ თქვენი ციტო და მამდა მე შემიძლია გავუზიარო ნამდვილად ჩემი გამოცდილება არ მეზარება ნამდვილად მე არ მეზარება შემიძლია სქემას კი ვაჩვენო როგორ შეიძლება რომ ეს სქემები ყველაფერი გადაკეტონ მართლა არ მეზარება ესეც მინდა ეხა უთხრა იმიტომ რომ აქ საქმე ეხება მართლა ძალიან სერიოზულ გამოწვევას თორე ხა გამოწვევა როა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის კი ვიცით და გამოწვევა როა მთელი სოფლიოსთვის მაგრამ აქ საქართველოში როგორ რეაგირებს ამაზე ხელისუფლება ვინ ფარველობს ვინ ხა რაღაც რომ მოუნდება საჩვენებლად და დაიწყებენ მე რაღაც ადამიანების დაკავებას ხო ანუ ყველამ ყველაფერი ხო იცის ანუ ყველამ ყველაფერი ეს არ არის რაღაცა ისეთი ციდან ჩამოტანილი პრობლემები. ამიტომ მე საუბრობ ანგარიშვალდებულებაზე, რომელიც ყველა ხელისუფლებას უნდა გააჩნდეს, მაგრამ კლეპტოკრატიაში და კლეპტოკრატია მინდა ახსნა, რას ნიშნავს, იმიტომ რომ ბევრი მწერს ხოლმე, რომ აი რა დრო თქვენ ხშირად იყენებთ ამ სიტყვას და რას ნიშნავს, აი ზუსტად რო აღვიხსნათ, ანუ მნიშვნელობა რომ კლეპტოკრატია ოლიგარქია, ეს არის კლეპტოკრატია ქურდების მართველობას ნიშნავს, ხო? ანუ ქურდები ხა კანონიერ ქურდებზე არ არის აქ მარტო საუბარი, ეს არის საუბარი ადამიანებზე, რომ სახელმწიფო დონეზე, სახელმწიფო ბიუჯეტიდან შეუძლიათ რომ საკუთარი კეთილდღეობისთვის თანხები აიღოთ. ხაზინის ქურდობა ერქვა ამას ვისთვისაც თქვა პოპულარული ენა უფრო მისაღები ავიდრე თქვა ცოცხლის სიტყვათა ლექსიკონში ჩახედო. ქაბატონ ხატია, მინდა პოლიტიკურ ნაწილზეც გადავიდეთ, რომელიც ამ პრინციპში ტრაგედიის გამომწვევადაც შეიძლება ჩავთვალოთ. ჩვენ მოვისმინეთ გუშინ პრეზიდენტ ზურაბიშვილის დასკვნეთის სიტყვა, შეიძლება ითქვას არჩეული პრეზიდენტის ბოლო გამოსვლა პარლამენტში და მოვისმინეთ ის დამოკიდებულება, რომელიც აქვს ხელისუფლებას, როგორ პრეზიდენტის ისე საზოგადოების მიმართ. ისინი ცდილობდნენ შეექმნათ განსტაკერა და მართლაც განსტაკერა ასე იყო, არ უსმენდნენ პრეზიდენტს. მერე გამოვიდა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი კობახიძე და თქვა რომ არაფერი აქ საინტერესო არ იყო და თქვა რომ აი ზურაბიშვილი ახლა გადადგება და ოპოზიციის ლიდერად მოგვევლინება არჩევნებშიო. თითქოს საინტერესო იმ ყველაფერში, რაზეც პრეზიდენტმა ილაპარაკა, მხოლოდ ეს იყო, არადა დღეს ოპოზიციასთან შეხვედრებში კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი არა ოპოზიციის ლიდერობაზე, არამედ ევროკავშირისთვის საზოგადოების გაერთიანებაზე საუბრობს. ამაზე ისაუბრეს ლელოს ლიდერებმა შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, ისაუბრა თეონა აკუბარდიამ, ისაუბრეს გირჩი დროას წარმომადგენლებმა. თქვენ ხომ არ ყოფილ ხართ უკვე შეხვედრაზე, აპირებთ თუ არა მისვლას, თუ ჯერ არ ყოფილ ხართ და როგორ გესმით ეს დამოკიდებულება ამ შეხვედრების და ამ ინიციატივის ზოგადად? ხო, ნუ ხა ფეხსაც არ ადგნენ, არ წამოდგნენ, ეს მაჩვენებელი ინდიკატორია. ეს უკვე მათი ნაცადი ნომერი იყო, რომელიც ერთხელ უკვე ნახე 2023-ში. მე სიმართლე გითხრათ, მივალ აუცილებლად საღამოს სამწუხაროდღის პირველ ნახევარში არისო ესე თქვათ საშუალებას დომის შემდეგ გვაქვს ჩვენ შეჭმოთა შეხვედრა და ჩანიშნული. მე დაახლოებით 10 დღის წინაცაც შეხვდი პრეზიდენტს, ვისაუბრეთ იმ ხრა დათქმებზე, თქვათ როგორ შეიძლება კრიმინალურ იუსტიციაში რა არის გასაკეთებელი, როგორია თქვათ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებზე და ახალი ველოსიპედი კი არ გვჭირდება რეკომენდაციები გავგვიცადო ჩვენ ევროსაბჭომ და ვენეციის კომისიამ. და ზოგადად პრეზიდენტმა ამის დიაგნოზი, რომელიც დასვა, გასაგები იყო, ხო? ანუ ეს ძალიან ზუსტი ოლიგარქია, ადამიანი, რომელიც მართველობის სისტემა არის არადემოკრატიული, ერთპარტიული, ერთპიროვნული და ზოგადად რუსიძის სასამართლოდან დაწყებული კორუფციამდე დასრულებული. რა შეეხება პლატფორმას, ეხლა მე კიდევ თქვი და თქვენთანაც მინდა ვთქვა, რომ მე რა თქმა უნდა ამ პლატფორმაზე შეხვედრებზე აუცილებლად შევხვდები მას და მე ვფიქრობ, რომ აი უარის თქმა ამ პლატფორმებში მონაწილეობაზე და საუბარზე მე არ მგონია, რომ იყოს ესე თქვა პოზიტიური, იმიტომ რომ თუ რამე ჩვენ ეხლა ამ პოლარიზაციიდან უარი უკვე თქვა ეს ახარიას პარტიას წარმომადგენლებმა და ხო, ანუ მე ვესმის ეხლა, რომ მათ სხვა დღის წესრიგი აქვს, შეიძლება სხვა დღის წესრიგი ქონდეს, მაგრამ მე უბრალოდ ის მინდა ვთქვა და ახსნა, რომ რა ვიცი საუბარს წინ არაფერი არ უნდა დაუდგეთ, ხო? ეხლა ჩვენ ხო არ ვსაუბრობ, ჩვენ ხო პოლიტიკური
პოლიტიკური კონსენსუსი კი არა, საუბარიც არ შეგვიძლია ჩვენ ოპონენტებთან, ხო? ეს ქართულოცნებას ეხება ძირითადად. ეს არის პოლარიზაცია და როდესაც ახლა პრეზიდენტი ამბობს, რომ მოდი ვისაუბროთ რაღაც იდეაზე, თუმცა მან გუშინას თქვა, რომ მე ხალხი დაიღალა, ხალხი გაერთიანებებით დაერთიანობით, ხო? და ამაში თვეთახმები და ვიზიარებ. მე მგონია ეს არის ამ სიხალბის ერთ-ერთი მონაწილე თავად სალომე ზურაბიშვილიც იყო, როცა რაღაც ეგრეთ წოდებული შერიგების რაღაცა ფოტოსესიების ინიციატივა წარმოაქმნა. ხო, იცით, შარშანი იყო და მოკლედ იმის ქვა მინდა რომ სიხალბე ამ პროცესში არავის არ კლია. კი ბატონო, თუ პროცესი იქნება საინტერესო, რა თქმა უნდა, ეს პროცესი დაიძრება და წავა წინ და ხალხი თვითონ მივა, თუ პროცესი არ იქნება საინტერესო და არ იქნება რაღაცა შედეგიანი, ამასაც ნახავთ. ჩემთვის საუბარი არ არის, ასე ვთქვათ, რაღაცა პრობლემა. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა, რადგან დრო არის, მე ვიცი როლი ითამაშა ინტეგრაციის კონტექსტში. აბსოლუტურად გეთანხმებით და სწორედ ამიტომ ქართულმა ოცნებამ მთელი ძალებით შეუტია მის იმპიჩმენტიც კი სცადა და ამ იმპიჩმენტის ინიციატივის ავტორი პრემიერ-მინისტრად მოგვევლინება რამდენიმე დღეში მიუხედავად იმისა, რომ განწირული იყო, თვითონაც იცოდა და აღიარა კიდეც კობახიძემ, რომ მისი ინიციატივა იყო განწირული, ეს რაღაცა მარშ ბრასოკი, როგორც რუსულად იტყვიან მათთვის გასაგებენაზე, კობახიძემ მაინც ჩაატარა საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ ერთხელ გამოაცალა ნდობის ვოტუმი, მხოლოდ სამი მოსამართლე აღმოჩნდა იქ, ვინც სინდისი და ნამუსი შეინარჩუნა და საბოლოო ჯამში იმპიჩმენტი ვერ მოხერხდა, ამის მიუხედავად ისინი მუდმივად იმეორებენ, რომ აი საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციის დამრღვევია და როგორ არის კონსტიტუციის დამრღვევი, როცა 78 მუხში ნათლად წერია ის, რისთვისაც სალომე ზურაბიშვილმა იბრძოლა. მოდით ახლა ვისაუბროთ მიხელ სააკაშვილის გამოხმაურებაზე გუშინდელი მოხსენების შემდეგ. მიხელ სააკაშვილის Facebook სტატუსში იყო მინიშნება იმაზე, რომ არ არის გამორიცხული, რომ ოპოზიციის საერთო კანდიდატი შესაძლოა მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში ისევ იყოს სალომე ზურაბიშვილი. მიგაჩნიათ თუ არა, რომ ახლა ამაზე საუბრის დრო არის და მიხელ სააკაშვილმა დაიჭირა მომენტი, როცა და ამის გამოყენება სცადა, როცა მიხვდა, რომ კონსოლიდაცია ამ ადამიანის ირგვლივ მეტნაკლებად ოპოზიციაში არსებობს. ხო, მე ვფიქრობ, რომ ხა ნიუანსებზე მისი სტატუსის ალბათ უფრო პარტიის წარმომადგენლებს უნდა კითხოთ, იმიტომ რომ ეს იყო მეტნაკლებად უფრო ზოგადი შინაარსის სტატუსი, როდესაც რაღაცა მეტი კონკრეტიკა არ იყო, თუმცა გასაგებია, რომ ალბათ იგი გულისხმობდა სალომე ზურაბიშვილს, აქ არ იყო, თქვა რაღაცა ხაზგასმა იგივე შეწყალებაზე, იგივე სხვა პოლიტიკურ პროცესზე, მაგრამ ჩემი მოსაზრებით ალბათ ეს ეხებოდა ერთად სალომე ზურაბიშვილს. ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უფრო რაღაცა დაკონკრეტება ახლა მე გამიჭირდება ნამდვილად. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ მე მიხელ სააკაშვილი მიუხედავად პარტიაში ვარ, გამოვედი და იცით, გამოვედი კონკრეტულად ძალიან სერიოზული პრობლემების გამო პარტიაში. მე ყოველთვის, თქვენ იცით, ჩემი მოსაზრება არ შემიცვლია და ეხლა გემდე და სულ ყოველთვის სადაც არ უნდა ვიყო, ჩემი პოზიცია იქნება, რომ ესეთ სასამართლოთი ამ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა, რა თქმა უნდა, პრეზიდენტებს არ უნდა ასამართლებდეს და რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ასე ვთქვათ, უნდა უზრუნველყოს სახელმწიფომ, რომ თუ დემოკრატიაზე გვაქვს პრეტენზია, რომ პატარა ნაბიჯიც კი არ იყოს პოლიტიკური მართლმსაჯულებისგან გადადგმის, ასე ვთქვათ, აღქმა არ ქონდეთ ადამიანებს. და მე სხვათა შორის, აი პრეზიდენტის პლატფორმაზე როდესაც საუბრობენ, უბრალოდ აი ამ კონტექსტში უფრო ხედავ, რომ მოდით ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა შეიძლება, თქვათ, ჩამოვყალიბდეთ ყველა ერთად მოდელზე და იდეაზე, როგორი ქვეყანა გვინდა, გვინდა თუ არა შურის ძიება, გვინდა თუ არა კიდევ იმ ციკლში შესვლა, როგორი სასამართლო გვინდა, ამაზე მეტი უნდა ვისაუბროს ჩვენ ძალიან და ამაზე ვიძრე გახარია სხვათა შორის ამ ფორმატს, გახარია პარტია ელიტურ რაღაც პოლიტიკურ ასე ვთქვათ რაღაც ნიუანსებზე. კი ხატია, უნდა დავასრულოთ საუბარი, იმიტომ რომ შემდეგი სტუმრებიც გველოდებიან. გახარია პარტია ამ ფორმატს არ უარჩდება, სწორედ იმიტომ რომ თითქოს თქვენ ან ნაციონალურმა მოძრაობამ შეიძლება სალომე ზურაბიშვილს მიხელ სააკაშვილის შეწყალება თხოვოთ. შედის თუ არა ეს თქვენს გეგმებში და დავასრულოთ საუბარი. არა, ეხა ნაციონალური მოძრაობა რა თქმა უნდა და დღეს ეს რიგი იქნება მიხელ სააკაშვილის შეწყალება. ხა ეს ჩვეულებრივი მომენტია, ძალიან ჩვეულებრივი მომენტია. ხა პრეზიდენტის პოზიცია რა იქნება ამაზე, ეს მეორეა. ხო და კიდევ ვიმეორებ, ნებისმიერი სახის დიალოგი ფორმატი, სადაც პოლიტიკური აქტორები ერთმანეთში საუბრობენ, მე მიმაჩნია მისაღებად. დიდი მადლობა. ეს არის ცივილიზაცია, ხო? ხა თუ ჩვენ რაღაცა ვთქვათ იმაზე საუბრობთ, რომ მოდი იქ არ გვინდა იმაზე არ შევიღოთ, მათ თავისი დღის წესრიგი შეუძლია ჩემოიტანოს, ხო? თავისი დღის. მე მაგალითად წარმომიდგენია ეს ფორმატი როგორი შეიძლება იყოს და ამაზე ვაპირებ საუბარს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გესმოდეს, რომ რა თქმა უნდა პრეზიდენტების გასამართლება კიდევ ამას გავიმეორებ და შემდეგ აი რაღაცა პიროვნული
ეროვნული შურისძიება ქვეყანას, რომელიც არის ევროინტეგრაციის რავით ავანგარდში, რომელსაც უნდა რო იყოს, ეს თან მითუმეტესაც ერთი სასამართლოთი ეს არის ძალიან სერიოზული ნიშანი. დიდი მადლობა ქალბატონო თქვენ. მადლობა ხატია დეკანოიძეს, ევროოპტიმისტების ერთ-ერთ ლიდერს, მე მას ვემშვიდობები და სტუდიაში ვაგრძელებ საუბარს ლელოს თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელთან საბა ბუაძესთან ერთად. საბა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. უნდა ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა, პოლიტიკაზე. თქვენი პარტიის ლიდერები ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე იყვნენ პირველები, ვინც დღეს სალომე ზურაბიშვილის ინიციატივას გამოეხმაურნენ და შეხვდნენ ორბელიანის სასახლეში პრეზიდენტს. თუმცა მანამდე მინდა ვისაუბროთ იმ ტრაგედიაზე, რომელიც აღარ დასრულდა ამ ქვეყანაში. 4 დაღუპული, 5 ეძებენ, მათ შორის არიან მცირეწლოვანები, 2 გუშინ დაიღუპა ქედაში. რასთან გვაქვს საქმე? არის თუ არა 21 საუკუნეში ტექნოლოგიების ერაში იმის შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება ნაკლებ მსხვერპლთან გვქონდა საქმე, როცა სტიქიური უბედურებები ხდება? თეა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მძიმე დღე არის ნამდვილად. უდიდესი ტრაგედია ტრიალებს ხარაგაოში. ასევე ტრაგიკული შემთხვევა მოხდა ასურეთში, სადაც 3 ადამიანი დაიღუპა. ასევე მინდა ქართულ საზოგადოებას ვაჟა აზარაშვილის გარდაცვალებაც მიესალმებინა. დიდი კომპოზიტორი იყო, რომელმაც ძალიან გაგვილამაზა თავისი მელოდიებით და სიმღერებით ცხოვრება ბევრ თაობას და ძალიან დიდი დანაკლისია ეს ჩვენი საზოგადოებისთვის. მიმდინარე ტრაგედიას რაც შეეხება და იმას თუ შეიძლებოდა თუ არა ამ ტრაგედიის დამანგრეველი შედეგების შემცირება, ეს უფრო ფართო საკითხი არის და საუბარია იმაზე, რომ გაფრთხილება და დასკვნა არსებობდა გარემოს ეროვნული სააგენტოს და სადაც დოკუმენტში ნათქვამია, რომ ჩვენ ასევე გვაქვს გრაფიკული მონაცემები, მეწყრული პროცესების გააქტიურება მოსალოდნელია შემდეგ სოფლებში: ოფჩადიმი, წითელხევი, ფერსათი, ნეგრეთი, სადაც მოხდა ეს ტრაგედია, წუხელ, შუბანი, ზეგანი და აღარ ჩამოთვლი და მათ შორის ხულოს რაიონის ის სოფელი, სადაც ასევე გუშინ ზვავი ჩამოწვა. ადამიანს რაღაც ტიპის ინფორმაცია არის და ბუნებრივია, მათ შორის შოვის ტრაგედიამაც იგივე დაგვანახა, რომ არსებობდა რაღაც ტიპის მეცნიერული ინფორმაცია, მათ შორის არსებობდა გამოცდილება და იქ უშუალოდ მეწყრული წინა პროცესები, რომელიც გასულ წლებში იყო. შესაბამისად, პრობლემა იცით რაში არის? არა იმაში, რომ შეტყობინების სისტემა არა გაქვს დამონტაჟებული, ხო? ასეთ ინფორმაციას რაღაც გაათმაგებული ყურადღება მაინც ხონდა. ანუ არსებობდა ინფორმაცია, ახლა კითხვა მდგომარეობს იმაში, შესაძლებელი იყო თუ არა აი ამ კონკრეტულ ტერიტორიებზე ისეთი გამართლებელი წინასწარი შეტყობინების სისტემის დამონტაჟება, რომელიც თავიდან აგვაცილებდა ამ ძალიან ძიმე ტრაგედიას. ანუ გადაუღებელი ნალექი არის ხეების განმავლობა. იცით რა არის? აი სულ ასეთი ტრაგედიების დროს საუბრობთ ხოლმე იმაზე, რისი გაკეთება იყო შესაძლებელი და რისი გაკეთება არ იყო შესაძლებელი, და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი მოვლენა, რომ ჩვენ პასუხისმგებელი ვერ ვნახეთ, რომ საუბარი შეგვიწყდეთ. არა, ვინმეს დავაკისროთ პასუხისმგებლობა იმის გამო, რომ რაღაც კონკრეტულ ჯგუფს მიეკუთვნება ვინმე, არამედ იმიტომ, რომ ასეთი ტრაგედიები მომავალში შემცირდეს თუ შესაძლებელი არის, თუნდაც ერთი ადამიანური სიცოცხლის გადარჩენა თუ შესაძლებელი იქნებოდა ასეთ შემთხვევაში, ეს იქნებოდა უკვე დიდი შედეგი. მაგრამ ერთ სიტყვე ამასთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან ფაქიზი და სენსიტიური საკითხი, როცა ტრაგედიებზე საუბრობთ. ჩვენ არ გვინდა სპეკულირება, ჩვენ საუბრობთ ადამიანების სიცოცხლის გადარჩენის შანსებზე. ქვეყანაში უნდა არსებობდეს გავლენიანი პროფესიული სამეცნიერო წრეები, რომლებსაც ექნებათ როგორც ცოდნა, ისე შესაბამისი რესურსები, რომ ამაზე ისაუბრონ და ის რაც გასაკეთებელია გააკეთონ და მოამწიფონ ამ შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომელიც პოლიტიკოსებმა უნდა მიიღონ. და ეს ჩვენ როგორც საზოგადოებას არ გვაქვს. არ გვაქვს მათ შორის ამ ხელისუფლების პირობებში, რომელიც უკვე თითქმის 12 წელია ქვეყანას მართავს, მათ შორის წინა ხელისუფლების პირობებში. ეს უნდა საკმარისი დრო არის ერთი ხელისუფლებაში ყოფნის ამხელა ვადა, რომ ჩვენ ამ კუთხით რაღაც ნაბიჯები, რაღაც ხელშესახები ნაბიჯები გადაგვედგა და გაგვეძლიერებინა. ამ ტიპის კითხვების დასმის შანსი დღეს იყო პარლამენტში. მაგრამ არ უერთდება ამ შეხვედრას ლელო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ირაკლი კობახიძეს. ლელო არ დაუსვამს დღეს შეკითხვას, რატო? მე მეეჭვება, რომ ირაკლი კობახიძეს ასეთ საკითხთან დაკავშირებით რაიმე კონკრეტული პრემიერ-მინისტრის კანდიდატია, რა პასუხი ექნება, ეს უკვე საზოგადოებამ უნდა მოისმინოს.
Hoda, nahet situația rășim cu Mareops, Irakli Kobachidze, Armoadgens, Ioanișus, Isini Irtatem, Sahurebian, am cu Anașirusetis intereseps. Și asta v-am zis, Irakli Kobachidze, Armoadgine, Santaurubo, programa, Romelic, pacto privataris, im cursis Gagdzeleba, Romasac Irakli Haribashvili, ECO-da i cam de. Misiți în amorbedi prim-ministri, premier-ministri, misiți în amorbedi premier-ministri, da. Esaris, Ivanișul ismiera, rebuli politicuri, gezi, am ce-mi trebuie. Da, am gezi, sabolo, da, nici nu leba, ce-mi trebuie, argataris, snobili. Am gezi, ce-mi e, au artur, se tismi martule bit, saitat se scheli supleba, ca ce-o să am cu ranas. Am mitomat, Irakli Kobachidzistus, am ce-mi trebuie, Irakli Kobachidzistan, merteba și absolut rot, o da periaris, garco euli. Am chiar și problema asta, mi-am arătat și coada perioadă scarpului. Rauna, ok, tot ratom, gaur magda, ori asta te cu smedicile și șemdec, socialul de ahmare, bismi, repta raude, nu ba? Da, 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 Arceunepsi gati, cazoga dobas, uprok arga da ciuanem, de tam heli suplebi sahes, antipiskit hobi da smi șemdek. Ano, imis gamo, rom național, heli suplebi, stigop, sahes, irt format și mu acțios, da, da, udast uros, cazoga dobas, amas vermu aher, hebstart, mâna bulioara mașit, rom, colectivuri nacimodrauba, amitom, oila se irta tunda șehote, ta radicaluri partii, evita opoziția ghicotot. Amis gamo. Uarist kma formatze premier-ministrobis kandidatan shekhodraze ar migachniat rom shetsdoma itsit chven mtel am saparlamento protsesshi monatsileobdit amitoma ver dagetakhobit imashi rom uari vtkvit ragatsaze chven sakomiteto mosmenobis partia gakhariastvis da lelo ar daestreba dges Irakli Kobachidzestan shekhodraze es ari ofitsialuri minda gitsrat rom mteli am dgebis kanmaobashi chven monatsileobdit am protsesshi da svavdit kitkhobs ministrobis kandidatan ik sadats konkretul Concretul nimartule webtan dacă aș fi revit arseobda, kitchabi da pasuhe bismire bis realuri și asta. Magram ik Kobachidze are. Kobachidze are. Kobachidze are. Kobachidze are. Ritoricis gagdzeleba, romosac is ეწეოდა და ნახეთ კიდეც რა მოისმინეთ აქ შინაარსობრივი. Რაღაც კონკრეტულ თემატურ მიმართულებასთან დაკავშირებით. Მაშინ შინაარსობრივ ჩვენ ვერ ვისმენთ პარლამენტში დიდი ხანია და მაშინ რატომ ხართ პარლამენტში? Არა, მე ვერ დაგეთანხმებით მაგაში პარლამენტში ყოფნა არის მნიშვნელოვანი. Იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ გქონდეს კომუნიკაცია საზოგადოებასთან და არა ქართულ ოცნებასთან, მათ შორის საპარლამენტო პროცესის მნიშვნელობა მე მგონი კარგად გამოაჩინა გასული წლის მარტის მოვლენებში. Როდესაც ძალიან მძიმე პროცესი მიდიოდა და ოპოზიციის აქტიურობა მიკ კონკრეტული შედეგი გამოიღო და შედეგი მდგომარეობს იმაში რომ ქვეყანას დღეს რომ რუსული კანონი ქონოდა და რომ მიიღო ქართულოცნებას რუსული კანონი და წარმატებით გააგრძელებინა ეს კურსი დღეს საქართველოს არ ექნებოდა კანდიდატის სტატუსი. Amazer, vikamatot, cu un Homim din Areops, misim osmene, biahla, da, cam oacens procesi, Irakli Kobachidzes. Ramovis minet salomezurabishvilisgan kushin sahe achuena aram kholod saheli supleba umravlesobam kushin parlamentshi aramet ushualot bidzina Ivanishvilma imetom rom chven vitsit rom ert nabichs kartuli otsneba ardgams bidzina Ivanishvilis nebis garashe is rogorc isini moektsnen kushin prezident Zurabishvils is rogori damokidebuleba chekitkhobits da pasukhobits kondat ras metqveleps tavad Ivanishvilis akhal politikaze da damokidebulebaze an Kobachidzeze ra shegizliat kvitkhrat amasan dakavshirebit da initsiativats razets isaubres dges leos liderebma da prezidentma Iți-ți rațu nahet gușim președintele, spune Danico, ți-a lăsat zuste accente, bida analizi.
amas absolutorat gutsfeat vambob, is shepasebebi, romelnic prezidentma gaaketa, iqo ძალიან adecvatori, მდგომარეობის არა მდგომარეობაში ქართულ მოაოცრებამ შეიყვანა ჩვენი ქვეყანა ყველა მიმართულებით კორუფციის მიმართულებით სიღარიბის და პერსპექტივების მიმართულებით აბსოლუტურად ყველა მიმართულებით და აქედან გამომდინარე ეს იყო ზუსტი შეფასებები ამ ზუსტ შეფასებებს ჭირდება ზუსტი პასუხები და კონკრეტული ქმედება ჩვენი ჩვენს მიმართვაში გუშინ პრეზიდენტის მიმართ ეს ამ ქმედებაზე მოწოდება ისმოდა რომ მან უფრო აქტიური პოზიცია დაიკავოს დაგეგმილ არჩევნებთან მიმართებაში და ასე ვთქვათ ამ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს არჩევნებში უფრო კაფიო და მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს იმაში რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად არჩევნები ჩატარდეს არჩევნებმა შეიძინოს ლეგიტიმაცია ამ შემთხვევაში და პრეზიდენტის როლი აქ მნიშვნელოვანი იქნება რაც შეეხება ქართული ოცნების ქცევას ეს იყო რუსული ბოლშევიკური ტრადიციის საუკეთესო გამოვლინება. Რუსულ ბოლშევიკურ ტრადიციაში, ვინც ჩემთან არ არის, არის ჩემი მტერი, იქ პოლიტიკური ოპონირება არ არსებობდა, მოგეხსენებათ, პოლიტიკური ოპონირების ერთადერთი ინსტრუმენტი იყო პოლიტიკური ოპონენტების განადგურება. არ გეუბნებათ აი ეს დამოკიდებულება თავად ივანიშვილის შემდგომ პოლიტიკაზე. Ეს არის ძალიან პრიმიტიული პოლიტიკური კულტურა და დამოკიდებულება, სადაც ადამიანს მისი მათმიერ არჩეულ პრეზიდენტს და ეს იყო ქართული ოცნების უდიდესი ძალისხმევის და პირადად ივანიშვილის უდიდესი ძალისხმევით არჩეული პრეზიდენტი, იმიტომ რომ აქვს დამოუკიდებლობის ხარისხი, იმიტომ რომ არ ეთანხმება ქართული ოცნების საჯარო დეკლარირებულ პოზიციებს, ფეხზეც კი შეიძლება არ წარმოუდგე და ინსტიტუტს ამ ფორმით და ქალს და უფროს ადამიანს ამ ფორმით მიაყენო შეურაცხყოფა, რაც არის უდაბლესი პოლიტიკური კულტურის დემონსტრება, აღოთ პოლიტიკურ კულტურას ამ ხალხისგან ვიძელოდება მუდმივად უნდა იცოდეს რომ იმედგაცრუება ელის წინ, იმიტომ რომ ეს ხალხი სწორედ ამ პრინციპით არის შერჩეული, რომ არ გააჩნიათ არც პოლიტიკური კულტურა, არც კლასი, არც ინტელექტი და არც ელემენტარული სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომ ასეთი რაღაცები არ გააკეთონ. მაგრამ რაც შეეხება პრეზიდენტის ინიციატივას, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ და აქ არსებობს თანხვედრა ჩვენს მუშაობასა და პრეზიდენტის მიერ გაჟღერებულ ინიციატივას შორის, ჩვენ წარუდგინეთ საზოგადოებას ჩვენი 9 რეკომენდაციასთან მიმართებაში ჩვენი ხედვები, ეს არის 9 ნაბიჯი ევროკავშირისკენ, სადაც კონკრეტულად გვაქვს გაწერილი ყველა მიმართულებით. კი ბატონო, და ამაზე ისაუბრეთ პრეზიდენტთან. დიდი მადლობა საბებულაძეს. ეს მამუკა ხაზარაძე და ბაჭირი ჯაფარიძე პრეზიდენტს სწორედ ამაზე ისაუბრენ და ეს პროცესი იქაც იარსებებს შეხების წერტილები გაგრძელდება აუცილებლად, მით უფრო რომ როდესაც საუბარი არის ზეპარტიულ და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხებზე, ბუნებრივია რომ ჩვენ ყოველთვის მზადყოთ თანაც. დიდი მადლობა საბებულაძეს. შეხვედრიდან გამოსული ლელოს ლიდერების კომენტარები უკვე მოვისმინეთ, მე მას დავემშვიდობები. ახლა კი მინდა მოგასმენინოთ ქართული ოცნების ლიდერების დამოკიდებულება სალომე ზურაბიშვილის ინიციატივასთან დაკავშირებით და დათო ბერძენიშვილს შემოვიყვანთ სტუდიაში. ეს არის მორიგი ცდა იმისა, რომ ფსევდო შუაშისტური რაღაცა ძალა შეიქმნას. თუმცა მე არაერთხელ მითქვამს, რომ მათემატიკაში არის 2+2=4 და ამათ შემთხვევაში 2+2 ნულდება. Ну, რა თქმა უნდა, ეს პარადოქსია, მაგრამ ეს ასე არის. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სალომე ზურაბიშვილმა დაიწყო მიხეილ სააკაშვილის მოწვევით საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობა მინისტრის თანამდებობაზე და სამწუხაროა, რომ ის ჩვენს მიერ ქართული ოცნების მხარდაჭერების მიერ და მხოლოდ ქართული ოცნების მხარდამჭერების მიერ და არა იმ მიერ, ვინც ახლა შალვანათელაშვილის ფანჩატურიდან უნდა გადაინაცვლოს ორბელიანების სასახლეში არჩეული პრეზიდენტის ეპარტიულად პირველ ქალ პრეზიდენტად იქცა იმ ხალხის ლიდერად და შტაბის ხელმძღვანელად, რომლებიც უშვერი სიტყვებით ლანძღავდნენ მას, არაღიარებდნენ პრეზიდენტად. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერია, ჩვენი შემდეგი სტუმარი. ბატონ დავით, მე მოგესალმებით. ბევრ კითხვას არ დაგისვამთ, იმიტომ რომ დრო ცოტა გვაქვს და ამიტომ მინდა თქვენი ანალიზი მოვისმინო. გუშინ სალომე ზურაბიშვილის პარლამენტში მისვლაზე, ხელისუფლების ქცევაზე და მე პირადად მაქვს ერთი შეკითხვა. გითხრათ თუ არა, ქართული ოცნების დამოკიდებულება სალომე ზურაბიშვილის მიმართ რამე ბიძინა ივანიშვილის მომავალ სამოქმედო გეგმებს? მოგესალმებით.
ხელისუფლება არ არის კარგ დღეში. Არ სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში ხომ თქვეს, რომ პრეზიდენტი არ არისო. Როგორც პრეზიდენტი ისე მიიღეს. Ხომ თქვეს? Მიუხედავად იმისა, რომ არც ფეხზე დაუდგნენ და არც. Კი, მაგრამ იზოლებული გახდნენ, რომ დარბაზში ყოფილიყვნენ, მოესმინათ. Სადიოდნენ. Რაღაც უპატივცემულობის დემონსტრირება სახდა. Ეს გასაგები იყო. Მთავრობას ესწრებოდა. Ხო, დიპლომატიური კორპუსი იყო, მაგრამ სახელისუფლებო ნაწილი, როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო, იძულებული გახდა იმ ადამიანისთვის მოესმინათ სწორედ პრეზიდენტის რანგში, რომლის პრეზიდენტობაც მათ აღარ მიიჩნიეს მათთვის სავალდებულოდ. ეს იმის ნიშანია, რომ შრომა და ბრძოლა ყოველთვის მოიტანს შედეგს. Სალომე ზურაბიშვილი დღეს არის სახელმწიფო უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის ერთადერთი პირი სამთაგან, პარლამენტის თავმჯდომარეც და პრემიერიც, ასულიც და მომსვლელიც, საკმაოდ დისკრედიტირებულია ხო ბრიუსელის თვალში და ბრიუსელთან მიმართებაში, ქართველ ხალხთან მიმართებაში. ძალიან სერიოზულად მუშაობს ამ თვალსაჩინოდ პარლამენტის ახლანდელი სპიკერი თვით დისკრედიტაციისთვის და იმტოს ჭრის, სადაც არის გაზრდილი, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილის სტილია. მას მოთხოვა არასამთავრობო ორგანიზაციების და ფონდების ლანძღვა, სადაც გაიზარდა გერმანულ ფონდებში, გერმანიამ ასწავლა გერმანულ ფონდებში, მუშაობდა, იმითი თავს ირჩენდა არც თუ ცუდად. Soret, აი ეს დისკრედიტაცია. ანადგურებს, ლიდერებს თვით განადგურების რეჟიმში. რა თქმა უნდა, ეს არის იმიტომ, რომ ბიზინა ივანიშვილის ადამიანები იმყოფიან მხოლოდ ორ კატეგორიად. არიან მისი მტრები და მისი ქვეშევრდომები. ვინც ქვეშევრდომი არ არის, ის მტერია. მტერია ერთი პრეზიდენტი, მტერია მეორე პრეზიდენტი, მტერია პარლამენტის თავმჯდომარე, მტერია, ნუ, რესპუბლიკები ხო, მტრები ვართ, ჩინაური მტრები, მერეგარეული მტრები, მტრებია მოქმედი პრეზიდენტი, მოღალ ალბათე არის გახარია, ანუ ეს ხო სულ მისი სიტყვებია. იმიტომ რომ ვინც მას არ დაემორჩილა, ვინც მას ბოლომდე არ ეხმო, ის სანახევრო ყმობას არ ჯერდება და ახლა დღეს მას უკვე გამოზრდილი ყავს ამ თავის სათაგურში, არ ვიტყვი ახლა უფრო მძიმე-მძიმე სიტყვებს, ის ადამიანები, რომლებიც შეისმინეს და ისწავლეს ბიზნეს სტილი. ასეთი სტილი ხომ ქვეყანას აზიანებს ძალიან. რა თქმა უნდა, საერთოდ ნებისმიერ სფეროში. და ვის აძლიერებს? არავის არ აძლიერებს არსებითად, არც ბიზნა ივანიშვილს არ აძლიერებს, იმიტომ რომ ეს არის მოკლე ვადაზე წარმატებები, ერთი ნაბიჯი, ორი ნაბიჯი, სტაგნაცია და მეორე უბსკრული. ასლანიზაციის პროცესი მიდის. უფსკრულია, პოლიტიკური უფსკრული არის და არა მხოლოდ პოლიტიკური, მაგრამ ბუნებრივია პრობლემა გვაქვს ჩვენ, რომ მიუბრუნდეთ პრეზიდენტს, ბოლო უკვე ორი წელია მეტიც სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტობს და ამ თვალსაჩინოდ არ გაუმართლა მის დამნიშნელს. ეს ნიშანდობლივი მიმართვა ივანიშვილისადმი, მიმართვა ირაკლი კობახიძისადმი, მიმართვა ოპოზიციისადმი და ევროპული ინტეგრაციის გზაზე შემდგარ საქართველოს სალომე ზურაბიშვილი ძალიან შეეშველა. მისი ფრანგული პასპორტის, მაკრონთან კონტაქტები, აღიარება ბრიუსელში და ასე შემდეგ, მან ბევრი გააკეთა კანდიდატობისთვის და ამიტომ იყო ძალიან ამაყად საუბრობდა და მე ბოლო წელს კი არ გამოვიდა, პირველი წელია კანდიდატის სტატუსი მქონე ქვეყნის პრეზიდენტის რანგში მოვიდა. ეს სალომე ზურაბიშვილის გეგმებსაც ხომ არაფერს გეუბნება და აქვე მინდა ჩავამატო მიხელ სააკაშვილის რაღაც არ ვიცი მომენტის დაჭერა თუ როგორ შეაფასებს მიხელ სააკაშვილი, რომლის გამოჯანმრთელების პროცესი მიმდინარეობს და წარმატებებს უსურვებ. ჯანმრთელობა ხო სტაგნაციის პროცესია, მაგრამ ამაზე ახლა მაინც შედარებით უკეთ. ამ თვალსაჩინოდ გასაგები ახლა ამ პოლიტიკურ სივრცეში მიშას არ უყვარს მეორე და მესამე ყოფნა და გასაგებია, რომ ამ პროცესში სულიად ნორმალური პოლიტიკური ნაბიჯი იყო ოპერატიული შეხმიანება. სალომე ზურაბიშვილი დღეს არის, რა თქმა უნდა,
Rătpa unda președinte Zurabishvili care moebebma moitana da titonats alghua ugua amahal care moebebs Salome Zurabishvili rătpa unda gahta orientiri roca opoziciaši aris erdgvari dabneuloba aris erdgvari imedebi me upro imediani var vidre uimedo imitoro procese imedis da am or samtveshi velodebi gamsvulebebs velodebi ert samplangat opozicis Salome Zurabishvili Mis Kushinde situaci chandarom nu arha mevar prezidenti da mevitan bolom demas magra imis miuhedavat Salome Zurabishvili prezidentis pozicie bidan da prezidentis status sit da ucers khars opozicias da opoziciashi gamokvetilia 5 numeri gamokvetilia gakharia gamosakvetia shvashi rats aris qvelaze didi gaertianoba da qvelaze didi elektoral tualsesi da potentsiurat meliadan dasqebuli ravitsi svas uarecxnos qvelaze mtsire respublikelobit davtavrebul da shvashi kide bevri patar patara jgupia Zogi patara, zogi maze patara, da zogi im patara ze cota upro didi. Bara quella patara, jabsh, es kargat unda gavitsnobierot. 5% ze kvevit vinc aris, da mnishnovanat kvevit vinc aris. Quella patara. Da quellas mimart miqebuli, quellas mimart micemuli khma. Ჯამურად უნდა იქცეს ოპოზიციურ მანდატებად, არ უნდა დარჩეს ბარიერის მიღმა და არ უნდა ვაქციოთ უმცირესობით შეიძლება უმრავლესობა. Და სალომე ზურაბიშვილი ჩა ოპოზიციას მიმართა და უთხრა და ურჩია რომ ერთმანეთს მანძღვა დაასრულოთ. Მე ვფიქრობ მის ამ სიტყვაში კონკრეტულად ახლა არ ვარ, ამიტომ არ ვიმარჩიელებ, მაგრამ გასაგები არის რომ ოპოზიციური ერთი ფლანგი და მეორე ფლანგი გამოკვეთილია ნაცმოძრაობის და გახარიასი და აი შუაში ყველაზე დიდი ფლანგი არის გამოსაკვეთ. რომელიც თუ შეიქმნება ოპოზიცია მოიგებს და ჯამურად ქვეყანა მოიგებს, რომელიც თუ არ შეიქმნება ოპოზიცია წააგებს და ამომრჩევლის ოპოზიციური ამომრჩევლის უმრავლესობა დარჩება უმცირესობის ხელისუფლების ოცნების ბიზნეს ხელისუფლების ამარა. ამ თვალსაჩინით სალომე ზურაბიშვილი თვითონ უშუალოდ ჩაერთვება თუ გუშინდელ სიტყვაში არ ჩანდა რომ ის უშუალო ჩართვას აპირებს, მაგრამ ის რა თქმა უნდა იქნება ოპოზიციის მხარე და ოპოზიციის ინტერესების დამცველი და საარჩევნო კამპანიაში. Მისი ინიციატივა ოპოზიციის და მათ შორის ხელისუფლების რაღაც ევროინტეგრაციისთვის გარკვეულ ჯგუფებში შეკრვისთვის შალვა ნათელაშვილის ფანჩატურის ჯერ რატომ არის ფანჩატური, მაგრამ დავანებოთ ამას თავი ევრო რემონტად მონათლა ხელისუფლებამ. ამითი მათ იგრძნეს სალომე ზურაბიშვილის ძალა და დისკრედიტაცია შეეცადნენ პროცესის თუ რა იყო ეს დამოკიდებულება? დიდი მადლობა ბატონ კობახიძეს. Იმის ირიბი და ლამის პირდაპირიც კი დადასტურებისთვის, რომ მათ ყველაზე უფრო ეშინიათ პატარების დიდი გაერთიანების. Man ახსენა ტერმინი შვაშისტები, აი ამ ეთერში წამაგი დასახში რად ვიტყვა შვაშისტების დიდი გაერთიანება, პატარების დიდი გაერთიანება. Გამარჯვების ფორმულა არის დიდი გაერთიანება პატარების, რომელიც ითანამშრომლებს ნაციონალურ მოძრაობასთან და ბარიერს თუ გადალახავს გახარიას პარტიასთან პოსაარჩევნო. Და მარცხის ფორმულა ხელისუფლებისთვის არის სწორედ ეს. აი აქ დაინახა შიში და სწორად დაინახა ამ თვალსაჩინით სწორია კობახიძე, მას უნდა ეშინოდეს პატარების დიდი გაერთიანება და სალომე ზურაბიშვილის აქტიური მონაწილეობის აი ამ ოპოზიციურ ფლანგს. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილს, როგორც ყოველთვის საინტერესო ზუსტი შეფასებებისთვის. Მე მას ვემშვიდობები, მაგრამ არ ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს. Შევხვდებით 6 საათიანი საინფორმაციო დამთავრების თანამედროვეობით.